İmeretis Paris Metsnierta Kavşiri Spektri ukve mexute tveya rats tqibulshi adgilobrivi garemos datsvitis samokmedo gegmis shemushavebis miznit proyekts akhortsielebs, romelsats Gipakis programis parklebshi USAID afinanseps. Metsnierta Kavşiri Spektri sakartveloshi ekologiis sakitxebze 2004 tsilidan mushaobs da am organizatsiis dakhmarebit ramdenime khalakisatvis samokmedo gegma ukve daizera. Քალაქის 5 წლიანი გარემოს დაცვითი სამოქმედო გეგმა ამჯერად ტყიბულისათვის იქმნება, რომელიც ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის თანამონაწილეობით ხორციელდება. გეგმის შემუშავებაში დაინტერესებული მხარეები მონაწილეობენ და მასში საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან ჩაბმული. Ჩვენ ვიმყოფებით სემინარზე, რომელიც ეხება ტყიბულის გარემოს დაცვით პრობლემებს. სემინარზე მიმდინარეობს სხვადასხვა აქტუალური პრობლემის განხილვა, წინწამოწევა, რომელიც შემდეგ სავარაუდოდ უნდა განიხილოს კიდევ უფრო კვალიფიციურ გამოცდილ ხალხთან და ამის შემდეგ მოხდება 5 წლის მანძილზე ამ პროექტის განხორციელება და ჩვენთვის სასურველი პრობლემების ძირფესვიანად გადაჭრა. ტყიბულის მოსახლეობისათვის აქტუალურია, სადაც ვიხილავთ ეს დაბინძურების პრობლემებს, არის აი ახლა ამ წუთში შელობა მდინარეობს წვარე საფართა დაკავშირებით, რომ ხდება ხეტყის გაჩეხვა, თანაც არის უკანონო ჭრაც იყო კერძო სექტორშიდაც ხდება ასეთი რაღაცა, რომლებიც სადაც უნდა ვიბრძოლოთ შემდგომი, რომ არ დაუშვათ ეს პრობლემები შემდგომ, რათა ეს იწვევს შემდეგ წყლის ნაკლებობას, იწვევს ღვარცოფებს და ასე შემდეგ. მოსახლეობაში ჩატარებული კვლევისა და ფოკუს ჯგუფის მიერ იდენტიფიცირებული გარემოს დაცვითი პრობლემებიდან მწვავე საკითხების გამოყოფა მოხდა და აიგო პრობლემების ხე. Უკვე მომდევნო ეტაპი მათი გადაჭრის გზების ძიებას მოიცავს. თქვენ დაინახეთ დღეს, ძალიან აქტიური იყო თვითონ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც დაინტერესებულია, რომ ტყიბულისათვის შექმნას ისეთი გარემო დაცვისი სამოქმედო გეგმა, რომელიც მათ შვილებს, მათ მომავალს ძალიან წაადგება. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რომელიც ქალაქისათვის, ეს არის სასმელი წყლის პრობლემა, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება, საწარმოო ნარჩენები და საყოფაცხოვრებო ნარჩენები და როგორც გამოიკვეთა, თვითონ ქალაქის მოსახლეობის უმეტეს ნაწილს ძალიან მწვავე პრობლემად მიაჩნია თვითონ ქალაქში, ქალაქის შემოგარენში მწვანე საფარის განადგურება. ხუთი თვე გავიდა უკვე პროექტიდან, რაც ესე დავიწყეთ და საკმაოდ ბევრიც გაკეთდა. კიდევაც დღეს დავამთავრებთ ჩვენ პრობლემების იდენტიფიკაციას და ამ პრობლემების გამომწვევი მიზეზების გარკვევას და შესაბამისად აიგება პრობლემების ხეები, ამის თაობაზე უკვე იყო საუბარი და იწყება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, როცა ჩვენ უნდა განსაზღვროთ მიზნები, რა მიზნები უნდა დავსახოთ იმ მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის, რომელიც დღეს არის ტყიბულში გარემოს მდგომარეობის მხრივ. Ამდენად ფიქრობ, რომ სადღაც ალბათ 3-4 თვის განმავლობაში ჩვენ მოვახერხებთ უკვე საბოლოო სახე რომ მივცეთ ამ დოკუმენტს, გარემოს დაცვით სამოქმედო გეგმას. ტყიბულის გარემოს დაცვითი სამოქმედო გეგმის საბოლოო დოკუმენტად მიღების შემდეგ იგი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს გადაეცემა, რაც ხელშეუწყობს შემდგომში ტყიბულის მუნიციპალიტეტში სწორი ეკოლოგიური ღონისძიებების გატარებას.